დელფინები ძალიან გონიერი ცხოველები არიან. დელფინები ძალიან გონიერი ცხოველები არიან. ზღვის ვარსკვლავს ხუთი კანკელი აქვს. ზღვის ვარსკვლავს ხუთი კანკელი აქვს. ზღვის კუտს ცურავს ძალიან ნელა. ზღვის კუტს ცურავს ძალიან ნელა. ვეშაპები ყველაზე დიდი ძუძუმწოვრები არიან. ვეშაპები ყველაზე დიდი ძუძუმწოვრები არიან. მედუზას შხამიანი შეხება შეიძლება. მედუზას შხამიანი შეხება შეიძლება. ოქტოპუსს რვა ტენტე აქვს. ოქტოპუსს რვა ტენტე აქვს. ზღვის ცხენი მცირე თევზია. ზღვის ცხენი მცირე თევზია. ზვიგენი საშიში მტაცებელია. ზვიგენი საშიში მტაცებელია. ზღვის ლომები ცხოვრობენ ცივ წყლებში. ზღვის ლომები ცხოვრობენ ცივ წყლებში. მარჯნის რიფი ბევრი ცხოველისთვის სახლია. მარჯნის რიფი ბევრი ცხოველისთვის სახლია. ზღვის ძაღლი ხმელეთზე დადის. ზღვის ძაღლი ხმელეთზე დადის. კი ბორჩხალას ძლიერი პინცეტები აქვს. კი ბორჩხალას ძლიერი პინცეტები აქვს. მოლუსკები ხშირად ცხოვრობენ გარსში. მოლუსკები ხშირად ცხოვრობენ გარსში. ზღვის ორთოპედები ბინადრობენ სანაპიროზე. ზღვის ორთოპედები ბინადრობენ სანაპიროზე. პინგვინი ფრინველია, მაგრამ ვერ ფრენს. პინგვინი ფრინველია, მაგრამ ვერ ფრენს. ზღვის ღორი ძირითადად ჭამს წყალმცენარეებს. ზღვის ღორი ძირითადად ჭამს წყალმცენარეებს. მანტას ზღვის სხივი ძალიან დიდია. მანტას ზღვის სხივი ძალიან დიდია. ზღვის ცხოველები ბევრ განსხვავებულ ფორმას იღებენ. ზღვის ცხოველები ბევრ განსხვავებულ ფორმას იღებენ. ნარვალს გრძელი ბირთი აქვს. ნარვალს გრძელი ბირთი აქვს. ზღვის ბაყაყი შეიძლება შეიცვალოს ფერი. ზღვის ბაყაყი შეიძლება შეიცვალოს ფერი. ბევრი ზღვის ცხოველი ცხოვრობს ღრმა წყალში. ბევრი ზღვის ცხოველი ცხოვრობს ღრმა წყალში. დელფინები არ არიან თევზები. დელფინები არ არიან თევზები. გინდა ზვიგენის ნახვა აკვარიუმში? გინდა ზვიგენის ნახვა აკვარიუმში? მედუზა არ არის საშიში? მედუზა არ არის საშიში? სად არის ვეშაპების საცხოვრებელი ადგილი? სად არის ვეშაპების საცხოვრებელი ადგილი? ოქტოპუსი არ ჭამს დიდ თევზებს. ოქტოპუსი არ ჭამს დიდ თევზებს. როდის ხედავ ხოლმე ზღვის კუებს? როდის ხედავ ხოლმე ზღვის კუებს? ზღვის ლომები არ დადიან ხმელეთზე ხშირად. ზღვის ლომები არ დადიან ხმელეთზე ხშირად. რამდენი კანკელი აქვს ზღვის ვარსკვლავს? რამდენი კანკელი აქვს ზღვის ვარსკვლავს? მარჯნის რიფი არ იზრდება სწრაფად. მარჯნის რიფი არ იზრდება სწრაფად. რატომ ცურავს პინგვინი კარგად? რატომ ცურავს პინგვინი კარგად? ზღვის ძაღლები არ სძინავთ წყალში. ზღვის ძაღლები არ სძინავთ წყალში. ვინ იცავს ზღვის ცხოველებს? ვინ იცავს ზღვის ცხოველებს? კიბორჩხალა არ არის მცირე ცხოველი. კიბორჩხალა არ არის მცირე ცხოველი. როგორ იცავს ოქტოპუსი თავს? როგორ იცავს ოქტოპუსი თავს? ზღვის ცხენები არ ცურავენ სწრაფად. ზღვის ცხენები არ ცურავენ სწრაფად. რა ჭამს ზღვის ღორი? რა ჭამს ზღვის ღორი? მანტა ზღვის სხივი არ არის მტაცებელი. მანტა ზღვის სხივი არ არის მტაცებელი. შეგიძლია დაასახელო ზღვის ძუძუმწოვარი? შეგიძლია დაასახელო ზღვის ძუძუმწოვარი? ვეშაპები ხშირად ცხოვრობენ ოკეანეში. ვეშაპები ხშირად ცხოვრობენ ოკეანეში. ორი დელფინი ცურავს ჩვენს გემთან. ორი დელფინი ცურავს ჩვენს გემთან. ზვიგენები გვხვდება მსოფლიოს ყველა ზღვაში. ზვიგენები გვხვდება მსოფლიოს ყველა ზღვაში. აკვარიუმში არის 10 სხვადასხვა სახეობის თევზი. აკვარიუმში არის 10 სხვადასხვა სახეობის თევზი. მარჯნის რიფები იზრდება ცხელ წყლებში. მარჯნის რიფები იზრდება ცხელ წყლებში. სამი ზღვის კუ დაცურავდა ნაპირისკენ. სამი ზღვის კუ დაცურავდა ნაპირისკენ. ოქტოპუსი იმალება ქვების ქვეშ. ოქტოპუსი იმალება ქვების ქვეშ. ნახევარი ათასი მედუზა იყო წყალში. ნახევარი ათასი მედუზა იყო წყალში. პინგვინები ბინადრობენ სამხრეთ ნახევარსფეროში. პინგვინები ბინადრობენ სამხრეთ ნახევარსფეროში. ერთი დიდი ზღვის ლომი ზის კლდეზე. ერთი დიდი ზღვის ლომი ზის კლდეზე. ზღვის ვარსკვლავები ცხოვრობენ ძირში. ზღვის ვარსკვლავები ცხოვრობენ ძირში. რამდენიმე კიბორჩხალა დგას აკვარიუმის კუთხეში. რამდენიმე კიბორჩხალა დგას აკვარიუმის კუთხეში. მოლუსკები ხშირად ბინადრობენ ქვიშაში. მოლუსკები ხშირად ბინადრობენ ქვიშაში. ოთხი ზღვის ძაღლი დასვენებს სანაპიროზე. ოთხი ზღვის ძაღლი დასვენებს სანაპიროზე. ზღვის ცხენები ბინადრობენ წყალმცენარეებს შორის. ზღვის ცხენები ბინადრობენ წყალმცენარეებს შორის. 100 მანტა ზღვის სხივი ჩანს ამ სურათზე. 100 მანტა ზღვის სხივი ჩანს ამ სურათზე. ნარვალები ცხოვრობენ არქტიკულ წყლებში. ნარვალები ცხოვრობენ არქტიკულ წყლებში. ათასობით პატარა თევზი ცურავს რიფის გარშემო. ათასობით პატარა თევზი ცურავს რიფის გარშემო. ზღვის ბაყაყი იმალება გამოქვაბულში. ზღვის ბაყაყი იმალება გამოქვაბულში. ამ დელფინს ძალიან ლამაზი ფერი აქვს. ამ დელფინს ძალიან ლამაზი ფერი აქვს. ვეშაპის ზომა გასაოცარია. ვეშაპის ზომა გასაოცარია. ზვიგენს ბასრი კბილები აქვს. ზვიგენს ბასრი კბილები აქვს. ოქტოპუსის ტენტეები ძალიან მოქნილია. ოქტოპუსის ტენტეები ძალიან მოქნილია. ეს არის ჩემი საყვარელი მედუზის ფოტო. ეს არის ჩემი საყვარელი მედუზის ფოტო. ზღვის კუების გარსი მაგარია. ზღვის კუების გარსი მაგარია. პინგვინის ბუდე ქვებზეა. პინგვინის ბუდე ქვებზეა. მარჯნის რიფის სილამაზე უნიკალურია. მარჯნის რიფის სილამაზე უნიკალურია. ზღვის ლომის ხმა მაღალია. ზღვის ლომის ხმა მაღალია. კიბორჩხალას პინცეტები საშიშია. კიბორჩხალას პინცეტები საშიშია. მოლუსკების საცხოვრებელი ხშირად გარსია. მოლუსკების საცხოვრებელი ხშირად გარსია. ზღვის ვარსკვლავის ფორმა ვარსკვლავივითაა. ზღვის ვარსკვლავის ფორმა ვარსკვლავივითაა. ზღვის ძაღლების ბეწვი სქელია. ზღვის ძაღლების ბეწვი სქელია. ზღვის ცხენის სახელი საინტერესოა. ზღვის ცხენის სახელი საინტერესოა. მანტა ზღვის სხივის ფრთები ფართოა. მანტა ზღვის სხივის ფრთები ფართოა. ნარვალის ბირთი გრძელი და სწორია. ნარვალის ბირთი გრძელი და სწორია. ზღვის ღორის ქეჩები მკვეთრია. ზღვის ღორის ქეჩები მკვეთრია. ზღვის ბაყაყის თვალები დიდია. ზღვის ბაყაყის თვალები დიდია. ამ აკვარიუმის კოლექცია ძალიან მდიდარია. ამ აკვარიუმის კოლექცია ძალიან მდიდარია. იქნება ეს ჩვენი პირველი ვეშაპის დანახვა იყოს? იქნება ეს ჩვენი პირველი ვეშაპის დანახვა იყოს? დელფინები ხშირად ხდებიან წყლიდან. დელფინები ხშირად ხდებიან წყლიდან. ვეშაპები ყოველწლიურად მიგრირებენ. ვეშაპები ყოველწლიურად მიგრირებენ. დღეს აკვარიუმში ახალი ზვიგენი ჩამოვიდა. დღეს აკვარიუმში ახალი ზვიგენი ჩამოვიდა. ოქტოპუსი ღამით ნადირობს. ოქტოპუსი ღამით ნადირობს. ზაფხულში ბევრი მედუზა ჩნდება. ზაფხულში ბევრი მედუზა ჩნდება. ზღვის კუები ზოგჯერ დიდ მანძილებს გადიან. ზღვის კუები ზოგჯერ დიდ მანძილებს გადიან. პინგვინები ყოველდღე ცურავენ საჭმლის საძებნელად. პინგვინები ყოველდღე ცურავენ საჭმლის საძებნელად. გაზაფხულზე ზღვის ლომები შვილებს უჩენენ. გაზაფხულზე ზღვის ლომები შვილებს უჩენენ. მარჯნის რიფი თანდათან იზრდება. მარჯნის რიფი თანდათან იზრდება. წელიწადში ერთხელ ზღვის ვარსკვლავი აღადგენს კანკელს. წელიწადში ერთხელ ზღვის ვარსკვლავი აღადგენს კანკელს. კიბორჩხალა დილით აქტიურია. კიბორჩხალა დილით აქტიურია. შემოდგომაზე ზღვის ძაღლები უფრო ხშირად ჩანან. შემოდგომაზე ზღვის ძაღლები უფრო ხშირად ჩანან. ზღვის ცხენები მუდმივად წყალმცენარეებს ეჭიდებიან. ზღვის ცხენები მუდმივად წყალმცენარეებს ეჭიდებიან. წუთში რამდენჯერ ცურავს მანტა ზღვის სხივი? წუთში რამდენჯერ ცურავს მანტა ზღვის სხივი? ნარვალები ზამთარში უფრო ღრმად ჩადიან. ნარვალები ზამთარში უფრო ღრმად ჩადიან. ზღვის ღორი დღე-ღამის განმავლობაში ჭამს. ზღვის ღორი დღე-ღამის განმავლობაში ჭამს. რამდენი ხანს ცხოვრობს ზღვის ბაყაყი? რამდენი ხანს ცხოვრობს ზღვის ბაყაყი? ყოველთვის ფრთხილად უნდა იყოთ ზღვის ცხოველებთან. ყოველთვის ფრთხილად უნდა იყოთ ზღვის ცხოველებთან. წინა კვირას პირველად ვნახე ზღვის ორთოპედი. წინა კვირას პირველად ვნახე ზღვის ორთოპედი. დილით დელფინები საუზმობენ. დილით დელფინები საუზმობენ. ვეშაპები დღის განმავლობაში გადაადგილდებიან ჯგუფებად. ვეშაპები დღის განმავლობაში გადაადგილდებიან ჯგუფებად. ზვიგენი დილიდან საღამომდე ნადირობს. ზვიგენი დილიდან საღამომდე ნადირობს. ოქტოპუსი ხშირად იმალება მის გამოქვაბულში დასასვენებლად. ოქტოპუსი ხშირად იმალება მის გამოქვაბულში დასასვენებლად. მედუზები დღისით ზედაპირთან ახლოს მიცურავენ. მედუზები დღისით ზედაპირთან ახლოს მიცურავენ. ზღვის კუები დილის პირველ საათებში თევზაობენ. ზღვის კუები დილის პირველ საათებში თევზაობენ. პინგვინები დილაური გამოსვლის შემდეგ წყალში ხტებიან. პინგვინები დილაური გამოსვლის შემდეგ წყალში ხტებიან. ზღვის ლომები საღამოს ხმაურობენ და ეცილებიან ერთმანეთს. ზღვის ლომები საღამოს ხმაურობენ და ეცილებიან ერთმანეთს. მარჯნის პოლიპები ღამით იჭერენ საკვებს. მარჯნის პოლიპები ღამით იჭერენ საკვებს. ზღვის ვარსკვლავი დღის ბოლოს ისვენებს ქვიშაზე. ზღვის ვარსკვლავი დღის ბოლოს ისვენებს ქვიშაზე. კი ბორჩხალა საღამოს გამოდის თავისი ნივლიდან საჭმლის საძებნელად. კი ბორჩხალა საღამოს გამოდის თავისი ნივლიდან საჭმლის საძებნელად. ზღვის ძაღლები დღის ცხელ საათებში ძინავენ მზეზე. ზღვის ძაღლები დღის ცხელ საათებში ძინავენ მზეზე. ზღვის ცხენები დილიდან საღამომდე იკვებებიან პლანქტონით. ზღვის ცხენები დილიდან საღამომდე იკვებებიან პლანქტონით. მანტა ზღვის სხივი დილით გაფრენისთვის ემზადება. მანტა ზღვის სხივი დილით გაფრენისთვის ემზადება. ნარვალები დღის განმავლობაში ურთიერთობენ ერთმანეთთან. ნარვალები დღის განმავლობაში ურთიერთობენ ერთმანეთთან. ზღვის ღორი მთელი დღე მოძრაობს ძირზე. ზღვის ღორი მთელი დღე მოძრაობს ძირზე. ზღვის ბაყაყი ღამით აქტიურია. ზღვის ბაყაყი ღამით აქტიურია. ზღვის ორთოპედები დილის სინათლეზე გამოდიან საკვების საძებნელად. ზღვის ორთოპედები დილის სინათლეზე გამოდიან საკვების საძებნელად. მოლუსკები დღის უმეტეს ნაწილს იმალებიან. მოლუსკები დღის უმეტეს ნაწილს იმალებიან. ზღვის ცხოველების დაცვის სპეციალისტები დილით ადრე იღვიძებენ. ზღვის ცხოველების დაცვის სპეციალისტები დილით ადრე იღვიძებენ. დელფინებს შეუძლიათ ძალიან სწრაფად ცურვა. დელფინებს შეუძლიათ ძალიან სწრაფად ცურვა. ვეშაპებს არ შეუძლიათ წყალში სუნთქვა. ვეშაპებს არ შეუძლიათ წყალში სუნთქვა. შემიძლია თუ არა ზვიგენის შეხება? შემიძლია თუ არა ზვიგენის შეხება? ოქტოპუსს შეუძლია თავისი ფერის შეცვლა. ოქტოპუსს შეუძლია თავისი ფერის შეცვლა. მედუზებს არ შეუძლიათ ნაკვთების კონტროლი. მედუზებს არ შეუძლიათ ნაკვთების კონტროლი. ზღვის კუებს შეუძლიათ დიდი ხნის განმავლობაში ჩაყვინთვა. ზღვის კუებს შეუძლიათ დიდი ხნის განმავლობაში ჩაყვინთვა. პინგვინებს არ შეუძლიათ ფრენა, მაგრამ შესანიშნავად ცურავენ. პინგვინებს არ შეუძლიათ ფრენა, მაგრამ შესანიშნავად ცურავენ. შეგვიძლია თუ არა ზღვის ლომებისთვის საჭმლის მიცემა? შეგვიძლია თუ არა ზღვის ლომებისთვის საჭმლის მიცემა? მარჯანს არ შეუძლია სწრაფი ზრდა? მარჯანს არ შეუძლია სწრაფი ზრდა? ზღვის ვარსკვლავს შეუძლია დაკარგული კანკელის აღდგენა? ზღვის ვარსკვლავს შეუძლია დაკარგული კანკელის აღდგენა. კი ბორჩქალას შეუძლია თავისი პინცეტებით ძლიერად მოჭერა. კი ბორჩქალას შეუძლია თავისი პინცეტებით ძლიერად მოჭერა. ზღვის ძაღლებს არ შეუძლიათ დიდი ხნის განმავლობაში წყალში ყოფნა. ზღვის ძაღლებს არ შეუძლიათ დიდი ხნის განმავლობაში წყალში ყოფნა. ზღვის ცხენებს შეუძლიათ თვალების დამოუკიდებლად მოძრაობა. ზღვის ცხენებს შეუძლიათ თვალების დამოუკიდებლად მოძრაობა. შეგიძლიათ თუ არა მანტა ზღვის სხივის ფრთების დანახვა? შეგიძლიათ თუ არა მანტა ზღვის სხივის ფრთების დანახვა? ნარვალებს შეუძლიათ ძალიან ღრმად ჩაყვინთვა. ნარვალებს შეუძლიათ ძალიან ღრმად ჩაყვინთვა. ზღვის ღორს არ შეუძლია სწრაფად გადაადგილება. ზღვის ღორს არ შეუძლია სწრაფად გადაადგილება. ზღვის ბაყაყს შეუძლია ტოქსინების გამოყოფა თავის დასაცავად. ზღვის ბაყაყს შეუძლია ტოქსინების გამოყოფა თავის დასაცავად. შეუძლია თუ არა ადამიანს ზღვის ორთოპედთან უსაფრთხოდ ცხოვრება? შეუძლია თუ არა ადამიანს ზღვის ორთოპედთან უსაფრთხოდ ცხოვრება? მოლუსკებს არ შეუძლიათ თავიდან გარსის აგება. მოლუსკებს არ შეუძლიათ თავიდან გარსის აგება. შეგვიძლია ყველამ ერთად დავიცვათ ზღვის ცხოველები. შეგვიძლია ყველამ ერთად დავიცვათ ზღვის ცხოველები. დელფინებს მოსწონთ ხალისიანი თამაშები. დელფინებს მოსწონთ ხალისიანი თამაშები. ვეშაპებს უყვართ ცივი წყლები. ვეშაპებს უყვართ ცივი წყლები. მიყვარს ვიგენების დანახვა დოკუმენტურ ფილმებში. მიყვარს ვიგენების დანახვა დოკუმენტურ ფილმებში. ოქტოპუსს არ უყვარს ნათელი შუქი. ოქტოპუსს არ უყვარს ნათელი შუქი. ბავშვებს მოსწონთ ფერადი მედუზები. ბავშვებს მოსწონთ ფერადი მედუზები. ზღვის კუებს ურჩევნიათ მშვიდი ყურეები. ზღვის კუებს ურჩევნიათ მშვიდი ყურეები. პინგვინებს უყვართ ყინულოვანი წყალი. პინგვინებს უყვართ ყინულოვანი წყალი. ზღვის ლომებს არ უყვართ ხმაურიანი ადგილები. ზღვის ლომებს არ უყვართ ხმაურიანი ადგილები. მირჩევნია მარჯნის რიფის ფოტოგრაფირება ვიდრე თევზაობა. მირჩევნია მარჯნის რიფის ფოტოგრაფირება ვიდრე თევზაობა. ზღვის ვარსკვლავს მოსწონს ქვიშაზე გაშლა. ზღვის ვარსკვლავს მოსწონს ქვიშაზე გაშლა. კი ბორჩქალას არ უყვარს გაღიზიანება. კი ბორჩქალას არ უყვარს გაღიზიანება. ზღვის ძაღლებს უყვართ მზის აბანო. ზღვის ძაღლებს უყვართ მზის აბანო. ზღვის ცხენებს მოსწონთ წყალმცენარეებთან ყოფნა. ზღვის ცხენებს მოსწონთ წყალმცენარეებთან ყოფნა. მოგწონთ მანტა ზღვის სხივის ელეგანტური მოძრაობა? მოგწონთ მანტა ზღვის სხივის ელეგანტური მოძრაობა? ნარვალებს ურჩევნიათ მარტოობა. ნარვალებს ურჩევნიათ მარტოობა. ზღვის ღორს არ უყვარს ძლიერი დენები. ზღვის ღორს არ უყვარს ძლიერი დენები. ზღვის ბაყაყს მოსწონს დამალვა. ზღვის ბაყაყს მოსწონს დამალვა. მოგწონთ ზღვის ორთოპედების დაკვირვება? მოგწონთ ზღვის ორთოპედების დაკვირვება? მოლუსკებს არ უყვართ გაბრაზებული წყალი. მოლუსკებს არ უყვართ გაბრაზებული წყალი. უყვართ თუ არა ზღვის ცხოველებს ადამიანები? უყვართ თუ არა ზღვის ცხოველებს ადამიანები? ნახე დელფინების ცურვა. ნახე დელფინების ცურვა. გაეცანი ვეშაპების მიგრაციის გზებს. გაეცანი ვეშაპების მიგრაციის გზებს. ნუ შეეხები ზვიგენს. ნუ შეეხები ზვიგენს. დააკვირდი ოქტოპუსის ფერის შეცვლას. დააკვირდი ოქტოპუსის ფერის შეცვლას. იფრთხილე მედუზებისგან. იფრთხილე მედუზებისგან. დაეხმარე ზღვის კუებს სანაპიროზე გადაადგილებაში. დაეხმარე ზღვის კუებს სანაპიროზე გადაადგილებაში. წადი პინგვინების შესანახად. წადი პინგვინების შესანახად. ნუ აშფოთებ ზღვის ლომებს. ნუ აშფოთებ ზღვის ლომებს. დაიცავი მარჯნის რიფები. დაიცავი მარჯნის რიფები. დათვალე ზღვის ვარსკვლავის კანკელები. დათვალე ზღვის ვარსკვლავის კანკელები. ნუ ახლოვდები კიბორჩხალას პინცეტებს. ნუ ახლოვდები კიბორჩხალას პინცეტებს. მიეცი ზღვის ძაღლებს სივრცე. მიეცი ზღვის ძაღლებს სივრცე. იპოვე ზღვის ცხენი წყალმცენარეებში. იპოვე ზღვის ცხენი წყალმცენარეებში. გაიგე მეტი მანტა ზღვის სხივების შესახებ. გაიგე მეტი მანტა ზღვის სხივების შესახებ. დაედევნე ნარვალების ბირთვს. დაედევნე ნარვალების ბირთვს. ნუ გადაატრიალებ ზღვის ღორს. ნუ გადაატრიალებ ზღვის ღორს. მოძებნე ზღვის ბაყაყი გამოქვაბულში. მოძებნე ზღვის ბაყაყი გამოქვაბულში. გვითხარი ზღვის ორთოპედების ცხოვრების წესის შესახებ. გვითხარი ზღვის ორთოპედების ცხოვრების წესის შესახებ. ნუ ამოიღებ მოლუსკებს გარსიდან. ნუ ამოიღებ მოლუსკებს გარსიდან. დაგვიხმარე ზღვის ცხოველების დაცვაში. დაგვიხმარე ზღვის ცხოველების დაცვაში. დელფინი უფრო გონიერია ვიდრე ბევრი სხვა ცხოველი. დელფინი უფრო გონიერია ვიდრე ბევრი სხვა ცხოველი. ვეშაპი უდიდესი ცხოველია ოკეანეში. ვეშაპი უდიდესი ცხოველია ოკეანეში. ზვიგენი ისეთივე საშიშია, როგორც ზოგი ფიქრობს. ზვიგენი ისეთივე საშიშია, როგორც ზოგი ფიქრობს. ოქტოპუსი უფრო მოქნილია, ვიდრე კიბორჩხალა. ოქტოპუსი უფრო მოქნილია, ვიდრე კიბორჩხალა. მედუზა ნაკლებად რთულია, ვიდრე ზღვის ვარსკვლავი. მედუზა ნაკლებად რთულია, ვიდრე ზღვის ვარსკვლავი. ზღვის კუ უფრო ნელა მოძრაობს, ვიდრე დელფინი. ზღვის კუ უფრო ნელა მოძრაობს, ვიდრე დელფინი. პინგვინი ისეთივე კარგად ცურავს, როგორც თევზი. პინგვინი ისეთივე კარგად ცურავს, როგორც თევზი. ზღვის ლომი უფრო ხმაურიანია, ვიდრე ზღვის ძაღლი. ზღვის ლომი უფრო ხმაურიანია, ვიდრე ზღვის ძაღლი. მარჯანი უფრო მყიფეა, ვიდრე ქვა. მარჯანი უფრო მყიფეა, ვიდრე ქვა. ზღვის ვარსკვლავს იგივე რაოდენობის კანკელი აქვს, რაც ჩვენს ხელს. ზღვის ვარსკვლავს იგივე რაოდენობის კანკელი აქვს, რაც ჩვენს ხელს. კიბორჩხალა უფრო ძლიერია, ვიდრე ზღვის ღორი. კიბორჩხალა უფრო ძლიერია, ვიდრე ზღვის ღორი. ზღვის ძაღლი უფრო დიდია, ვიდრე ზღვის ცხენი. ზღვის ძაღლი უფრო დიდია, ვიდრე ზღვის ცხენი. ზღვის ცხენი უფრო პატარაა, ვიდრე მოლუსკების უმეტესობა. ზღვის ცხენი უფრო პატარაა, ვიდრე მოლუსკების უმეტესობა. მანტა ზღვის სხივი უფრო ფართოა, ვიდრე სხვა სხივები. მანტა ზღვის სხივი უფრო ფართოა, ვიდრე სხვა სხივები. ნარვალის ბირთი უფრო გრძელია, ვიდრე სხვა ცხოველების. ნარვალის ბირთი უფრო გრძელია, ვიდრე სხვა ცხოველების. ზღვის ღორი უფრო მკვეთრია, ვიდრე ზღვის ბაყაყი. ზღვის ღორი უფრო მკვეთრია, ვიდრე ზღვის ბაყაყი. ზღვის ბაყაყი ისეთივე შხამიანია, როგორც ზოგიერთი მედუზა. ზღვის ბაყაყი ისეთივე შხამიანია, როგორც ზოგიერთი მედუზა. ზღვის ორთოპედები უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე ჩანს. ზღვის ორთოპედები უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე ჩანს. მოლუსკები უფრო ძველები არიან, ვიდრე დინოზავრები. მოლუსკები უფრო ძველები არიან, ვიდრე დინოზავრები. არის ბევრი დელფინი შავ ზღვაში? არის ბევრი დელფინი შავ ზღვაში? არ არის ვეშაპები ამ მდინარეში. არ არის ვეშაპები ამ მდინარეში. ყოველთვის არის ზვიგენების რისკი ღია ოკეანეში. ყოველთვის არის ზვიგენების რისკი ღია ოკეანეში. არ არის ოქტოპუსი ამ აკვარიუმში დღეს. არ არის ოქტოპუსი ამ აკვარიუმში დღეს.